მიმართულებით ხარ. ყველა გოჩება, ნამდვილი შეიძლება ადამიანები, როცა ნამდვილად გამოდგა კახეთის ორღობეებში და დაიწყო 89. ეს 60 წელი არ არის 23 ცენტრის კახეთში, თველი ვერ დაიწყო და ყურძენი მაძლევდება. სამკესაურს იმას აკეთებს, გასაგებია ყველაფერი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ. გამომგონილო, მაგრამ როდესაც ჩვენ არ ვიქნებით გზად ეს წელზე მეტია დარჩენილი და ეს მარტივად შეიძლება გაკეთდეს და ქვეყანას ის კაცი. ეს ფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ფიქრობ რომ ჩვენი დიპლომატიური არხებიც უნდა ჩართოთ ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში იყოს მთელი რეგიონი და არა მხოლოდ საქართველო, იმიტომ რომ ჩვენთვის აზერბაიჯანი არის სტრატეგიული პარტნიორი, მნიშვნელოვანი პარტნიორი, ამიტომ ფიქრობ რომ გარკვეული შუამავლის როლი შეიძლება იკისროს საქართველოს ამ შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა ეს ინიციატივა და ეს იდეა ექნება საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას. აი ძალიან ცუდი ფაქტია აღმოსავლეთ პარტნიორობიდან აი ამ ფორმატში აზერბაიჯანის დაძაბულობა, ეს თავისი საკმაოდ ისეთი ურთიერთობა, გამწვავებული ურთიერთობა, მაგრამ ეს არც ვლის ჩვენს პოლიტიკურ და სტრატეგიულ ეკონომიკურ ურთიერთობებს აზერბაიჯანთან.